დროების კიდევ ერთმა გადამღებმა ჯგუფმა ვნების კვირა ბეთანიის მონასტერში გაატარა და იქ მოღვაწე ბერების ყოველდღიური ყოფა ასახა. ადამიანები, რომლებმაც თავი უფალს შესწირეს, მუდმივ ლოცვასა და შრომაში არიან. ვნების კვირა მონასტერში განსაკუთრებულად მკაცრია. ბერები ერთმანეთშიც კი არ საუბრობენ. მონასტური ცხოვრების იდუმალებასა და ვნების შვიდეულის საკრალური რიტუალების შესახებ ალეკო გაბუნია გიამბობთ. სიცოცხლე უფალს მიუძღვნეს და ახლა მასთან სასაუბროდ მიდიან. ყოვლა დღიას და მარადის და უპუნითი უპუნისამდე. ტაძარში სულიერ სიმშვიდეს პოულობენ. აქ უფალთან მარტო რჩებიან. მონოზონი ნიშნავს მონო, მარტო მყოფს. და ამისათვის აირჩია მამებმა, რომ გასულიყვნენ მარტო უდაბნოებში, რომ განმარტოებულიყვნენ და ლოცულობთ ჩვენი სულებისათვის და სულიად საქართველოს სულიერი ამაღლებისათვის. მონასტრის საძმოსათვის სააღდგომო მარხვის ბოლო კვირა განსაკუთრებით მძიმეა. ვნების შვიდეული იესო ქრისტეს ამქვეყნიური ცხოვრების, უკანასკნელი დღეების, მისი ჯვარცმისა და დასაფლავების გახსენებაა. ამ კვირის ყოველ დღეს დიდი ეწოდა. ვნების შვიდეული და ისა საჭმლის თვალსაზრისით სირთულე კი არ არის. იმისთვის სიხარულია ესა. მორწმუნესათვის ვნების შვიდეული სიმძიმე უკვე მისი ისტორიული ქრონოლოგიური თანმიმდევრობის გამო არის. რა ხდება, რა მოხდა ამ დროს, ამას ძაფრად განიცდის ადამიანი. რამდენიმე დღე ბეთანიის მონასტერში მონასტრული ცხოვრებით კინორეჟისორმა რეზო ჩხეიძემაც იცხოვრა. ჩემ თავს ამ შემთხვევაში უყურებ ისე, როგორც შეიძლება იყოს საბავშვო ბაღის აღსაზრდელად მისული პატარა ბავშვი. ასე უყურებ ჩემ თავს, როდესაც ლაპარაკი ამ მონასტერში და ეკლესიაში მისვლაზე, ლოცვაზე. დიდორშაბათს ეკლესია უნაყოფო ლეღვის ხის გახმობას იხსენებს. ლეღვი მიუდეველთა სახეა, რომელთა გულშიც მასხოვანმა ჭეშმარიტი ნაყოფი ვერ ჰპოვა. ბეთანიის მონასტერი ყველაზე მკაცრი, ათონური ტიპეკონით ხელმძღვანელობს. ღვთისმსახურება დილის 2:30-დან 11 საათამდე გრძელდება. დღეში მხოლოდ ორჯერ ტრაპეზობენ. ბერების სუფრა პურით, მარილითა და მწვანელით შემოიფარგლება. თავისუფალ დროსაც კი ერთმანეთს წმიდა მამათა ცხოვრებას უკითხავენ. ადამიანი, როდესაც ბერად აღიკვეცება, მას ეკითხებიან, რომ შეძლებს თუ არა ამა თუ იმ სათნოების აღსრულებას. და ის პასუხობს, რომ ჰე ღვთისა ძალით. და ეს არის მნიშვნელოვანი, რომ ადამიანი მართალია ეს მძიმე ჯვარია, მაგრამ ღვთის ძალით ეს ყველაფერი შესაძლებელია. ბეთანიის მონასტერი მე-11 საუკუნით თარიღდება. ისტორიკოსების ვარაუდით, იგი თამარ მეფის დროს არის აგებული. მეფის 4 ფრესკიდან ერთ-ერთი სწორედ ბეთანიაშია. მონასტერში შემონახულია საუკუნეების განმავლობაში აქ მოღვაწე ბერების საძვალეც. მონასტერში არ არის ელექტროობა და წყალგაყვანილობა, არც ტელევიზორი და რადიო. აქ ყველაფერი თითქმის ისეა, როგორც 10 საუკუნის წინ იყო. ბერები ძირითად დროს ლოცვასა და მორჩილებას უთმობენ. აქ ყველას თავისი საქმე აქვს, წინასწარ და მკაცრად განსაზღვრული. მონასტრის წინამძღვრის ლოცვა კურთხევის გარეშე ისინი არაფერს აკეთებენ. აქვთ საკუთარი მეურნეობა. აქ მოღვაწე ბერები მონასტრის კარიბჭის გარეთ თითქმის არასდროს გადიან. ნუ ფიქრობ აქ მონასტერზე ძირითადად უფალზე გაქვს ფიქრი და მასზე ფიქრობ და მასთან აგაზე ყველა სხვა უკვე გვერდზე არის. ძირითადი მოვალეობა ეხლა არის ლოცვა, კანონების შესრულება, ეგ არის ძირითადი და დანარჩენი მე იმის მერე ხო რაღაც უნდა აკეთო. დიდი ოთხშაბათი, ამ დღეს უფალი გასცეს. ჩაბნელებულ ცივ ტაძარში მხოლოდ ბერების ჩუმი ლოცვა ისმის. მონასტერში თითქმის არაფერს ჭამენ. ამბობენ, რომ ადამიანმა სულიერად ის ვნებები უნდა გაითავისოს, რომელიც იესო ქრისტემ ამქვეყნიური ცხოვრების ბოლო დღეებში განიცადა. რაც უფალმა ამასოფელში ცხოვრებისას კაცად ყოფის დროს გვაჩვენა, ის ჩვენი ცხოვრების ესე იგი პრეამბულა უნდა იყოს. ის არის ადამიანის ცხოვრების, სწორი ცხოვრების წესი. მკვდარი ცოცხალი სიტყვით. ასე უწოდებენ მონაზონს. მათი ცხოვრება მხოლოდ უფალს უკავშირდება. ბერები ამბობენ, რომ მათი მთავარი მოვალეობა ლოცვა, სინანული, დუმარება და მორშილებაა. ბერიას ის, ვინც მარტო ცხოვრობს, ბერიას ის, ვისაც არაფერი გააჩნია, ბერს მხოლოდ საკუთარი თავი გააჩნია, ბევრი ცხოვრების წიგნია. ბერს ჩვენის კარი დახურული, ლოცვანი გადაშლილი, სანთელი ანთებული, ბერი ცხოვრების წიგნია. ამ წიგნში ძალიან ბევრი წერია. ისინი უფლის გამო წუთის სოფელზე უარს ამბობენ. ივიწყებენ ყველაფერს და მხოლოდ უფალთან საუბრობენ. დიდი ხუთშაბათი. ამ დღეს უფალმა წმიდა ზიარება დააწესა და მოწაფეებს ფეხები დაბანა. ან უნდა იყო მსახური, ან უნდა იმსახუროთ. და ზუსტად საიდუმლოსერობის დროს, ფეხდბანის დროს, ზუსტად უფალი ამბობს, იმისთვის კი არ მოვედ რომ მე მსახუროთ, არამედ ესე იგი მე გემსახუროთ. ეს არის ქრისტიანული ცხოვრების ამოსავალი წერტილი. ხუთშაბათს საღამოს 12 სახარება იკითხება. იესო ქრისტეს ვნებები, რომელიც მან ჯვარცმამდე განიცადა. სახარების კითხვისას სანაცვლები მორწმუნეების ხელში იმის გამოხატულებაა, რომ უფალს ღვთიური დიდება და ნათელი ვნების დროსაც არ დაუკარგავს. მონასტერი ყველაზე მძიმე დღის მოლოდინშია. როცა ღმერთო ყველა საშოროს და ტარი ოჯახში ყავთ, იმის მდგომარეობა როგორია? ასე მგლოვიარედ ხვდება მონასტრის საძმო უფლის წამებას. დღის 2 საათი. ამ დროს იესო ჯვარზე მიიცვალა. აი ამ გარდამოხსნაზე დასვენებულია ღრუბელი, დასვენებულია ლახვარი, დასვენებულია კოვზი, ყოველივე იმის აღსანიშნავად, რაც მოხდა აი ამ დღეს. წითელი კვერცხი ადამიანთა კეთილდღეობისათვის დაღვრილი სისხლისა და მარადიული სიცოცხლის სიმბოლოა. მონასტერი უფლის აღდგომის მოლოდინშია. შაბათს დილით გარდამოხსნის ტაძრის ირგვლივ სამჯერ შემოტარება ქრისტეს სიკვდილზე გამარჯვების ნიშანია. აღდგომამდე რამდენიმე საათით ადრე ტაძარი ნათელი ფერებით ირთვება, რაც ქრისტეს საფლავთან მდგომ ანგელოზებს განასახიერებს. ქრისტე აღსდგა. გლოვიარე ერთი კვირა დიდმა სულიერმა სიხარულმა შეცვალა. ცარიელი ტაძარი უფლის ცარიელ საფლავს განასახიერებს. ახლა უფალს ადიდებენ. ამ დღეს დღესასწაულთა დღესასწაულს უწოდებენ. დღეს, როდესაც ზესასა და მიწას შორის ზღვარი გამქრალია.